იაპონიაში ტაიფუნის მოახლოების გამო თითქმის 9 მილიონი ადამიანის ევაკუაცია მიმდინარეობს. სინოპტიკოსების მტკიცებით, ქვეყანას ბოლო 10 წლეულის ყველაზე ძლიერი ტაიფუნი ნოგური უახლოვდება. ოკინავაზე მცხოვრებ 130,000 ადამიანს კუნძულ მიაკოზე გადაიყვანენ, 113,000-ის ევაკუაცია კი სხვადასხვა შედარებით უსაფრთხო ქალაქებში მოხდება. ამ დროისთვის სტიქიამ უკვე ელექტროენერგიის გარეშე დატოვა 22,000 ადამიანი, პარალიზებულია საჰაერო მიმოსვლა, სტიქიის ზონაში ყველა აეროპორტი დაიხურა. რამდენიმე პრეფექტურაში შეჩერებულია სარკინიგზო მოძრაობაც.